ხახის ექიმი. ასევე ძალიან ბევრი მეუბნები ფხაკაძე ჩამოდის საქართველოში. კიდევ ერთხელ ძალიან ნუმწყებით რა. საქართველოს ჩამოსვას არ ვაპირებ კიდევ ერთხელ გეუბნებით. ცოცხლად შემჭამენ როგორ ეს აი ცალ-ცალკე შემჭამენ. აი შანსი არ არის. მე ფიქრობ რომ მე აქედან უფრო კარგი დახმარება შემიძლია რომ გაწოდოთ ვისაც არის საჭირო გინდა ლაივით გინდა რა ვიცი რაღაცით. გითხათ ნამდვილი ინფორმაცია რომელიც არის აბსოლუტურად აპოლიტიკური ა ეკონომიკური ა ბიზნესური და ასე შემდეგ გეტყვით რა ეს არის შავი და ეს არის თეთრი თქვენ უნდა განსაზღვროთ ის შავია თუ თეთრია მე ყველა ყველა უნდა მეთანხმებოდეთ არ მეთანხმებით კი ბატონო პატივს სცემთ რა თქმა უნდა მაგრამ თუ თქვენ მეუბნებით რომ ეს ცუდი არის დამისაბუთე რითი მისაბუთებ გამოცდილებით განათლებით რითი მითხარი და კი ბატონო მე ხმას არ ვიღებ მაგრამ აი ესე რო წამოიძახებს ვიღაცა და ასე შემდეგ და ელემენტოდ გეუბნები და ფულის ამბავში რო ჩამოვიდე საქართველოში შიმშილით მოკვდები ხახო და გამიგეთ რა მე ჩემი ერთი დღის ანაზღაურება არის რაც ჯანდაცვის მინისტრის ერთი თვის ანაზღაურება თავისი ბონუსებიან ყველაფერიანად წყევლით ხახო ოდა აკედან გამომდინე არც ფინანსურად ბოდიში მაგრამ ეს საქართველოს ჩამოსული ვერა ვარ რა არც პოლიტიკურად, კაი, ჯანდაბას ფულია, ფული მოვიდა წავიდა რა, ერთი დღეს გაგ მეორე დღეს არ გაგ. კი ბატონო. რო ჩამოვიდე, ვინ რამეს გამაკეთებინებს? ერთმანეს ხო მე ერთი კვირა მომისმენ და მე მეორე კვირას დაიწყო ჭამას ერთმანეს და არა ესე არა ასე ჩემ ბიზაშვილი მამიდაშვილი ის უნდა აიყვანო ეს ესა პოლიტიკური არ შემიძლია მე ეს ახლა მე ხო ის მე პიდაპირ ადამიანი რას არის თეთრი არის თეთრი არის შავი შავი და არ შემიძლია ეს ის თამაშები და რაღაცები არ შემიძლია რა ვქნა ასეთი ვარ ვერ შევიცლები